დღეს კიდევ ერთი ლამაზი საღამო გამართა ზუგდიდის სამხატრო გალერეაში. 17 ივნისიდან დღემდე საგუნდო სამუსიკო სკოლა კლასიკური მუსიკის კვირეულს ატარებს და პუბლიკას უამრავ ახალ ნორჩ შემოქმედს აცნობს. Დღევანდელი ღონისძიება ვენის კლასიკოსების ნაწარმოებების ლექცია კონცერტს დაეთმო, სადაც მოზარდებმა ფართო აუდიტორიის წინაშე ჰაიდნის, მოცარტისა და ბეთოვენის ნაწარმოებები გაიტანეს და ფორტეპიანოზე ცნობილი კომპოზიციები საკმაოდ თამამად დააჟღერეს. დღეს ჩატარდა ვენის კლასიკოსების საღამო და მე მივიღე მონაწილეობა, მე დავუკარი ბეთოვენის ვალსს. ძალიან მოხარული ვარ ეს საღამო რო ჩატარდა და მეთან ვამთავრებ წელს საგუნდო სამუსიკო სკოლას და თემ მასწავლებელს უსურებ წარმატებას. მე შევასრულე ბეთოვენის ნომერ მე-5 სონატა, ძალიან გმოყვებული ვარ ეს უკანასკნელი რო ჩატარდა. ეს იყო ძალიან საინტერესო კონცერტი, რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა და ძალიან გვახობილი ვარ. კალერეაში გამართულ საღამოს ორგანიზება ელისო ცანავამ გაუწია. დღევანდელი კონცერტის მოდერატორები საგუნდო სამუსიკო სკოლის მოსწავლეები სალომე ჩხეიძე და სალომე უბილავა იყვნენ.